კორონავირუსის შემთხვევების მატების გამო მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნები შეზღუდვებს ამკაცრებენ. Საბერძნეთის მთავრობის გადაწყვეტილებით ლოკდაუნი 16 მარტამდე გახანგრძლივდა. Საბერძნეთში ამოქმედებულია ახალი წესები და ცვლილებები ძირითადად გადაადგილებისთვის საჭირო კოდებს უკავშირდება. Მოქალაქეებმა უნდა იცოდნენ ექვსივე კოდის გამოყენების წესები, რათა 300 ევროიანი ჯარიმა თავიდან აირიდონ. Ბები გააქტიურებიდან 2 საათის მანძილზეა ძალაში. Პანდემიიდან გამომდინარე კომენდანტის საათი გახანგრძლივდა და საღამოს 18 საათიდან დილის 5 საათამდე. კორონავირუსთან დაკავშირებით შეზღუდვები 2019 წლის 15 ოქტომბრიდან დაიწყო საბერძნეთში და დღითიდღე იზრდება ქვეყანაში ინფექცირებულთა რაოდენობა. შემთხვევების ზრდასთან დაკავშირებით საბერძნეთში შეზღუდვები გამკაცრდა. Ახალი რეგულაციები დაწესდა, რომელიც 4 მარტიდან 16 მარტამდე იმოქმედეს. ეს ცვლილებები გადაადგილებისათვის საჭირო კოდებს შეეხო, აგალითად 2 და 3. 2-ის გაგზავნისას შესაძლებელია სუპერმარკეტებში, საცხობებში და სხვა სასურსათო მაღაზიებში წასვლა საცხოვრებელ სახლთან ახლოს, ხოლო ციფრის 3-ის გაგზავნისას საჯარო სამსახურებსა და ბანკების მიმართულებით.